7 მომხრე 0 წინააღმდეგი დადგენილება არ არის მოგვარ. მამგვამდინარაძის ჩავხედეთ. ბატონებო, ჩვენ ახლა ვხედავთ ევრო რეკომენდაციის საბოტაჟს. ეს არის ევროპული რეკომენდაციის საბოტაჟი. და მეორე, ამას ქვია დავალების შემსრულებლების მიერ სხვათა ხმის უფლებაზე გავლენის მოხდენის მცდელობა. თავის დროზე ესენი ახერხებდნენ ამას და ახლა ვეღარ უნდა მოახერხონ. წარმოუდგენელი ამბავია, რომ სხვა კოლეგებს მოუწოდებდნენ, რომ დატოვონ დარბაზი, არ მიცენ ხმა, თავზე დაადგეს ხმა, არ უნდა მიცეს. აი ეს არის ნაცური მართლობა და ეს არის აგენტების მიერ მართლობის ფორმა, რომელიც დამკვიდრებაც უნდა და ამ ქვეყანაში ეს არ დამკვიდრდება. გთხოვთ, ბატონო თავმჯდომარე, გთხოვთ, შევწყვიტოთ ეხლა კენჭის ხრა, შევაჩეროთ კენჭის ხრა. ბუნებრივია, ის შედეგები, რაც უკვე დადგა, მიღებულია და არის უკვე დიდი ნაბიჯი გადადგმული, რომ კიდევ ერთი ევროპული რეკომენდაცია შევასრულოთ და ვინ აკეთებს საპირისპირო საქმეს, ვინ დადის ევროპული რეკომენდაციების და ევროპული გზის საწინააღმდეგოდ, აქ უკვე ყველაფერი ნათელი გახდა და ქართულმა საზოგადოებამ უნდა დაინახოს რეალურად რა ხდება, ვინ არის მომხრე ევროპული გზის და ვინ მიდის აშკარად ესე თავხედურად ამ ყველაფრის წინააღმდეგ. დიდი მადლობა. ო, ირაკლი კობახიძეს ჩავთ. მე შევერთები ამ მოწოდებას, კარგი იქნება ტექნიკური შესვენება გამოაცხადოთ. Da, eu sunt cam mereu principiul RTS, are sabotaje, tormete punctișe, sulebi sabotaje, da, mi-e ore, și era ca obrobe, hume, salga ulița armat gelebi, cu instituția stand-a ca și rebit, mat rogurcians, arahsot, rasnișam, stau ispali, mandatis, principii. Da, ce nu europeul ma colegă, ma șehedon, rogore smit, opoziționer colegă, se RT, tormete punctiș mi mart, pascuis coloba, da, mi-e ore rogore smit, cu instituții, tat genili, sa RT, și standarde, tat genili, tau ispali, mandatis, principii. Tau isahe, ce ne spolom, radicalurile opoziției s-au urmat gilema, tot câte ori vom tehnicuri și sună bagamot schade, se misa tu srom, șem de că mă hăhtes, să gândi scris ca acțiune. E baton. Sula vizia, când șefa se o sisa, ce ne ha darba și vihile, te sars. Pirda piri, sabotaje, recomandacije su tavi davane, bo te sari sakartvelos konstitucijuri institucijebis sabotaži, rad se hačujem nahet. Dogod s parlamenta mi martevi, isi justiciji su mogli sapčosta mi martevi, te sari sahe im upativ cemulobisa, romelic kamojičina radikaluma opozicija tavi spali mandatis mi marta, pirda pir gamočta, pirda pir eterši, rogor hteba čašla sakartvelos ევროპული ინტეგრაციის პროცესისა, პირდაპირ სახელებით, გვარებით, სახეებით დავინახთ ადამიანები, რომლებმაც აქ საბოტაჟი შეეცადნენ, რომ მოეწვოს. ამიტომ ტექნიკური შესვენება და მე ოპოზიციას მოუწოდებ, რომ დაფიქრდეს, რას აკეთებენ. შესვენება ხა ტექნიკური, რამდენ დროს დაგჭირდებათ მოგცემთ, იმისთვის რომ დაფიქრდეთ. სამი კანდიდატი არჩეული არის, ორი ვაკანსია არის კიდე დარჩენილი. Da, ყველას მოგიწოდებთ, რომ დაფიქრდეთ იმ აღა პასუხისმგებლობაზე, რომელიც თქვენ მანდატი ითვალისწინებს შესვენება ტექნიკურად.